ნუ აი კორპუსი გვინდაო ავაშენოთო და თქვენ თვითონ ხედავთ ირგვლივ როგორ ჩახერგილია ამ კორპუსებით, ხო? და აი ეს სივრცე დარჩა. თან არის ეს კორტები 75 წლიდან არის ეს კორტები. აი ესე შევინარჩუნეთ, მოვიტანეთ აქამდე. ჩვენ თვითონ ვარემონტებთ ჩვენი თანხებით. ეხლა რაღაც კლუბიც შევქმენით. ეხლა კი არა, უკვე წლებია. მოკლედ, არის არაჩვეულებრივი ადგილი, სივრცე, ჰაერი და აქაც თუ კორპუსს ჩადგამენ, მაშინ აი მთელი ბავშვები ირგვლივ ვინ ცხოვრობს, აი ეხლა ჩემი შვილიშვილი მოვა ჩოგნით, ესენი დგანან საფრთხის წინაშე. ასეულობით ახალგაზრდა და ადამიანი მოდის სავარჯიშოდ და ძალიან დიდი შემართებით და განწყობით და ძალიან დიდი განწყობით ვარჯიშობს ამ კორტზე. აი ეს ამის სტიმული არის ის, რომ ეს კორტი უფასოა, ჩვენ შევინარჩუნეთ ეს კორტი, მივეცით სახე ისევ ისეთი ბადეები გავაკეთეთ, გავარემონტეთ და არის თავისუფალი შემოსვლა. მოხდა რაღაც ესეთი გაუგებრობა, რომ ჩავარდა ისეთი ხალხის ხელში, რომლისაც არ აინტერესებდათ კორტები. და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს აქ სპორტული ცხოვრება მოგვდარიყო და მერეებს შეეცვალათ ამისთვის სტატუსი და სახლი აეშენებიათ ან რაღაცა პირადი ინტერესებისთვის გამოიყენებიათ.